ორი დღის წინ ჩოლოყაშვილის ქუჩაზე ყაჩაღებმა 35 წლის მამაკაცი ფულის გამოძალვის მიზნით ცხელი უთოთი აწამეს და ცეცხლსასროლი იარაღი ჩაარტყეს თავში. ამის შესახებ ცნობილი მხოლოდ დღეს გახდა. პოლიციამ ოჯახს მითითება მისცა, ჟურნალისტებთან მომხდარზე არ ესაუბრა. რატომ დასჭირდათ სამართალდამცველებს ოჯახის გაფრთხილება, ან რა ტიპის საფრთხე შეიძლებოდა შეექმნა ფაქტის მედიით გახმაურებას გამოძიებისთვის? ამ კითხვით ტაბულა შინაგან საქმეთა სამინისტროს დაუკავშირდა, თუმცა ამ ეტაპზე შინაგან საქმეთა სამინისტროში მხოლოდ იმას ამბობენ, რომ გამოძიება ყაჩაღობის მუხლით მიმდინარეობს. აღსანიშნავია, რომ ბოლო თვეების განმავლობაში ხელისუფლების მრავალმა წარმომადგენელმა საზოგადოებაში კრიმინალის ზრდის აღქმა მომხდარი დანაშაულების მედიით ხშირი გაშუქებით ახსნა. მედიას დანაშაულის ნაკლებ გაშუქებისკენ ილია მეორემაც კი მოუწოდა. უნდა აშუქებდეს თუ არა მედია კრიმინალს აქტიურად და არის თუ არა მედიის ბრალი კრიმინალის ზრდის შესახებ საზოგადოებაში არსებული წარმოდგენა. ტაბულა ამ თემაზე მედიის განვითარების ფონდის ხელმძღვანელ თამარ კინწურაშვილს ესაუბრა. ნებისმიერი განცხადება იმის შესახებ, რომ მედიის მიერ არის გადაჭარბებული კრიმინალის გაშუქება, ჩემი აზრით უსაფუძვლოა, ვინაიდან ეს არის პოლიტიკური დისკურსის ნაწილი. მართველ გუნდს პოლიტიკური ოპოზიცია ბრალს დებს იმაში, რომ მანიპულირება ხდება არსებული სტატისტიკით და რეალურად კრიმინალის მდგომარეობა გაცილებით უარესია. ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია პასუხი საზოგადოებისთვის იქნება მეტი გახსნილობა შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან და მეტი დამაჯერებელი ფაქტების მიწოდება საზოგადოებისთვის და მედიას აქვს უფლება კრიტიკულად მიუდგეს იმ ვერსიას, რომელსაც ხელისუფლება თავაზობს. რა მოტივი შეიძლება ჰქონდეს პოლიციას, როდესაც მსხვერპლს აფრთხილებს დანაშაული დამალოს და შეიძლება თუ არა ეს იყოს სტატისტიკის გაყალბების მცდელობა? ამაზე ტაბულა იურისტ ოთარ კახიძეს ესაუბრა. იმის რომ დანაშაულის შესახებ ინფორმაცია არ მიაწოდოს მედიას, ამგვარ რამეს კანონმდებლობა არ ითვალისწინებს. ბუნებრივია ნებისმიერ დაზარალებულს დანაშაულის შედეგად ზიანებისაც მიადგა აქვს უფლება ამის შესახებ მიაწოდოს ინფორმაცია ჟურნალისტებს, მეტიც პოლიციაც უნდა იყოს დაინტერესებული, რომ მედიის ყურადღება იყოს მიყრობილი დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლაზე. საზოგადოებას მნიშვნელოვანი წვლილი აქვს ამაში, ისინი აძლევენ ჩვენებებს მოწმეების სახით, ასევე აწვდიან პოლიციას ინფორმაციას. ძალიან რთულია დამალო დანაშაული, განსაკუთრებით ძალადობრივი და მძიმე დანაშაულები, ვინაიდან მოსახლეობა ამის შესახებ ინფორმაციას ავრცელებს და ციფრულ ეპოქაში ძალიან სწრაფად ხდება აღნიშნული ინფორმაციის გავრცელება. ეს ხელს არ აძლევს ხელისუფლებას, ისინი მოუწოდებენ პოლიციელებს, რომ ვთქვათ, დაბალი სტატისტიკა აჩვენონ, ეს პოლიციის მოტივაციაზეც ძალიან უარყოფითად მოქმედებს. კრიმინალის ზრდისა და ოფიციალურ სტატისტიკის გაყალბებაზე დიდი ხანია საუბრობენ. ამას ხელი შეუწყო იმანაც, რომ უწყება წარსული გამოცდილებისგან განსხვავებით დანაშაულის დეტალურ სტატისტიკას 2013 წლის მარტიდან 2014 წლის აგვისტოს თვემდე არ აქვეყნებდა. შინაგან საქმეთა სამინისტროში ამბობენ, რომ დანაშაული ქვეყანაში 2012 წლის შემდეგ შემცირდა, ხოლო საქმეების გახსნის მაჩვენებელი გაიზარდა. კითხვები უკვე გამოქვეყნებული მონაცემების გარშემოც ჩნდებოდა. მედიამ აღმოაჩინა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ სტატისტიკაში მათი გაშუქებული რამდენიმე კრიმინალური შემთხვევა, მათ შორის მკვლელობა, საერთოდ არ მოხდა.